საქართველოს პრემიერ-მინისტრი გუნდთან ერთად პარლამენტში ინტერპელაციის წესით გამოცხადდა. პრემიერ-მინისტრის მეორე რაუნდი, მეტი დეტალური პასუხი ოპოზიციას. იმუშავეს ამ თემაზე ნაცებმა 5 წუთის განმავლობაში თქვა 8 ტყუილი. ჩვენს დროს ადამიანებს ჰქონდათ უკეთესი მომავლის იმედი. ჩვენს ოპოზიციას უბრალოდ კომპეტენცია არ ყოფნის და თვლი რომ ეს ქვეყანა ცოტა უკეთეს და უფრო კომპეტენტურ ოპოზიციას იმსახურებს. ეკონომიკური დახმარების პროგრამა უკვე ამოქმედებულია. პარლამენტის ვიცე-სპიკერი გიორგი კახიანი და ეკონომისტი ანდრია გვიდიანი დღის ქრონიკაში. საქართველოს მოსახლეობას ამ კვირაში უკვე მეორედ მიეცა საშუალება პირდაპირ ეთერში ედევნებინა თვალი ქართული ოცნების გუნდის საპარლამენტო გამოსვლისთვის, რადგანაც ოპოზიციის მოთხოვნით პრემიერ-მინისტრი დეტალურად პასუხობს მათ კითხვებს. სამთავრობო კაბინეტი ინტერპელაციის წესით მიიწვიეს საკანონმდებლო ორგანოში. ოპოზიციის ცდილობა, რომ რამენაირად დააკნინონ ოცნების გუნდის მიღწევები უკანასკნელ პერიოდში, ან უკიდურეს შემთხვევაში მთავრობის ეფექტიანობა გლობალური პანდემიის გამოწვევით ან იღბლით ახსნან, ბუმერანგივით ტრიალდება და ხელისუფლებას საკუთარ როლზე საუბრის მეტ საშუალებას აძლევს. წლების განმავლობაში ოცნების წინააღმდეგ უნიათო სიარლიყით მედია სივრცეში წარმოებულმა კამპანიამ არა მხოლოდ მარცხი განიცადა, არამედ საბოლოოდ დასრულდა. აღმოჩნდა, რომ პიარული მანიპულაციებისგან დაცლილი ხელისუფლება არა მხოლოდ პანდემიის დროს, არამედ მანამდეც საკმაოდ ეფექტურად მუშაობდა. განსხვავება მხოლოდ საინფორმაციო ველშია, როცა ოპონენტები მხოლოდ ნეგატიური რაკურსით წარმოაჩენენ ყოველდღიურობას. ჩვენ დროს ხალხს მომავლის იმედი ჰქონდა, განაცხადა ნაციონალური მოძრაობის წევრმა თინათინ ბოკუჩავამ. ეს ფრაზა ყველაზე კარგად ასახავს არა მხოლოდ წინა ხელისუფლების პიარულ მცდელობებს გადაეფარათ რეალობა, არამედ საკუთრივ ნაცმოძრაობის წარმოდგენას საკუთარ თავზე. როგორც ჩანს, სწორედ ამ ორი ნარატივის შეპირისპირებას ვნახავთ საშემოდგომო არჩევნებზე. რამდენია ქვეყანაში ისეთი ამორჩეველი, რომელსაც ნაციონალური ტელევიზიებით დახატული აშენებული ქვეყანა და ღიმილიანი საქართველო მოენატრა და ამორჩევლები, რომლებიც გარდასულ პროპაგანდასა და ძალადობას მკაფიოდ არჩევენ დღევანდელობას, მიმდინარე პრობლემებისთვის თვალის გასწორებას და ეტაპობრივ წინსვლას. პარლამენტის ვიცე-სპიკერი გიორგი კახიანი ჩაგვერთვება დღის ქრონიკის ეთერში. სტუდიაში კი გვეწვია ეკონომისტი ანდრია გვიდიანი. მოგესალმებით ბატონო გიორგი, ჩვენ დღეს ხედავთ პარლამენტში სამთავრობო კაბინეტის, ესე ვთქვათ, გამოსვლის მეორე რაუნდს, უფრო დეტალურს, როგორც ჩანს, ჩვენ საინფორმაციო საშუალება ჰქონდა თვალი გვედევნებინა იმ დებატებისთვის და ხშირ შემთხვევაში რაღაცა უფრო მგზნებარე გამოსვლებისთვის, როგორც ჩანს, პირველი 2 დღის წინანდელი ვიზიტის შემდეგ ოპოზიცია რაღაცა უფრო აგრესიულია, თუმცა შინაარსობრივად განსხვავებული კითხვები ჩვენ ვერ ვნახეთ. განსაკუთრებით ეს ეხებოდა თუნდაც იგივე საპენსიო სისტემაზე საუბარს და მაგალითად წინადადებას იმის შესახებ, რომ რატომ არ შეიძლება რომ ეს დანაზოგები, ესე ვთქვათ, დღეს ხალხს საშუალება ჰქონდეს, რომ იმით ისარგებლონ და დაიხარჯოს. ანუ პრაქტიკულად საუბარია ამ ძლივს აწყობილი და ესე ვთქვათ, მიღებული და დამტკიცებული სისტემის გაუქმებაზე. ამაზე პრემიერ-მინისტრმა 2 დღის წინ უპასუხა, თუმცა დღეს კვლავ იგივე კითხვის წინაშე აღმოჩნდა. გარდა ამ საკითხისა, თქვენი შტაბ-ბიჭდილება დღევანდელ დღესთან დაკავშირებით რას ხედავთ ჩვენ პარლამენტში, რა პროცედურაა ეს და იყო თუ არა რაიმე სიახლე სამთავრობო გუნდის გამოსვლაში? მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. მოგეხსენებათ, რომ სულ რაღაც 2 დღის წინ პრემიერი იყო პარლამენტში და ჩვენ ვიხილეთ პრემიერის მიერ გაცემული პასუხები იმ კითხვებზე, რომელიც დაისვა. ხო, სრულიად ამომწურავი, სრული პასუხები და იმავდროულად მეორე მხრივ ვიხილეთ ოპოზიციის უსუსურობა, რომლებიც ფაქტიურად უსაგნო დებატებს გვთავაზობდნენ ამ პროცესში. ამის შემდგომ, როდესაც ფაქტიურად საზოგადოებამ თითქმის 11 საათის განმავლობაში უსმენდა პრემიერს და ყველა კითხვაზე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სრული და ამომწურავი პასუხი იყო გაცემული, მე პირადად მქონდა მოლოდინი, რომ შესაძლებელი იყო ინტერპელაციაზე დღეს ოპოზიციას უარი ეთქვა, იმიტომ რომ ინტერპელაციის კითხვები იყო ზუსტად იგივე, რაზეც 2 დღის წინ იყო საუბარი. მაგრამ მათ ესე არ გააკეთეს და ბუნებრივია იყო რაღაც განცდა გაჩნდა ისეთი, რომ შესაძლოა მათ რაღაცა
ახალი სპექტაკლის, პოლიტიკური სპექტაკლის დადგმა უნდათ. ეხლა რა ვნახეთ ჩვენ დღეს, ხო, ყველაფრის ამის ფონზე. ანუ დღევანდელ დღეს მე თუ მკითხავთ, კიდევ უფრო უსუსურად გამოიყურებოდა ოპოზიცია და ამ შემთხვევაში მოგეხსენებათ, რომ ორი, ესე ვთქვათ, პოლიტიკური ჯგუფის ინტერპელაცია იყო. ეს იყო ნაციონალური მოძრაობის და მეორე ნაციონალური მოძრაობის და მეორე დაჯგუფების ევროპული საქართველოს ინტერპელაცია. ორივე შემთხვევაში ჩვენ მოვისმინეთ ძალიან ბევრი ტყუილი, მაგრამ უფრო კონკრეტულად რო ვთქვათ. აი პირველი შემთხვევა, რომ ნაციონალური მოძრაობის ინტერპელაციას რაც შეეხება, ფაქტიურად ყოველ ორ წინადადებაში, რასაც გამოსვლებს უსმენდი, ერთ ტყუილს ვისმენდი. აი არც კი ვიცი რომელი ერთი მათგანი თქვა, მაგრამ აი ერთს ვიტყვი, უბრალოდ საზოგადოებისთვის რომ უფრო გასაგები იყოს. ანუ საუბარი იყო იმაზე, რომ თითქოს საქართველო იყო ერთადერთი ქვეყანა მთელ მსოფლიოში, რომელსაც დახმარებები არ გაუწია აი ამ ვირუს ეპიდემიური მდგომარეობიდან გამომდინარე. უყურეთ მასში, როდესაც უყურეთ პრემიერმა ეს დეტალურად საზოგადოებას მოახსენა. ამ მომენტისთვის და მაშინ, როდესაც აი მტყუილს ავრცელებდა ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წარმომადგენელი. 72000-ზე მეტ მოქალაქეს უკვე დაწყებული აქვს იმ 1200 ლარიანის სოციალური დახმარებების მიღება. 52000-ზე მეტ მოქალაქემ მიიღო 300 ლარიანი კომპენსაცია. 194000-ზე მეტ მოქალაქეს ჩაერიცხათ სოციალური დახმარების ეს პირველი ჩანარიცხები. საუბარი არის იმ მოქალაქეებზე, რომლებიც სოციალურ დაუცველებზე 75000-დან 100000-ის სარეიტინგო ფარგლებში სარეიტინგო ქულა, რომლებსაც გააჩნიათ. 22000-ზე მეტ მოქალაქეს აქვს მრავალშვილიან ოჯახებს, უпроსტად აქვს მიღებული პირველი ტრანშები ამ სოციალური დახმარების. 40000-ზე მეტ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი იქნება თუ ბავშვები, ჩაერიცხათ დღევანდელი მდგომარეობით დახმარებები. 18000-ზე მეტმა ფერმა შეიძინა ეს საწვავი ესე ვთქვათ, ის დიზელი სასოფლო-სამეურნეო საუბარი 27000-ზე მეტ ფერმერს უკვე დაერიცხა შესაბამის ქულები და დაიწყეს მათ შეუძლიათ უკვე იმ ესე ვთქვათ პრივილეგიებით სარგებლობა, რაც ხელისუფლებამ დაანონსა. ანუ ჯამში 427000-ზე მეტი მოქალაქე არის, რომელმაც უკვე ეს პირველი ნაწილი იმ დახმარებების, რაც ჩვენ დავაანონსეთ, ეს უკვე მიიღეს და აი თქვენ წარმოიდგინეთ ამ ფონზე ჩვენ ვისმენთ ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წარმომადგენელისგან ესეთ განცხადებას, რომ თითქოს დახმარებები არ ყოფილა. ეს ხომ თვითონ ციფრები ბევრანაირზე მეტყველებს, არაფერს ვამბობ სხვა ტყუილებზე, რაზეც ისაუბრეს. ბატონო გიორგი, იმ ფონზე ევროპული საქართველოს იმ ფონზე, როდესაც ჩვენ ვხედავთ, ანუ პრაქტიკულად ბრალდება მომდინარეობს ეს საკითხებზე, რომელიც უბრალოდ ეს ხო არ არის პოლიტიკური დისკუსიის საგანი, ეს არის ელემენტარულად სტატისტიკური მონაცემები. ხა ისაუბრო იმაზე, რომ საქართველოს არის რომელიმე მithumetes მეზობელ ქვეყანასთან ეს თქვა შეფარდებით უარეს მდგომარეობაში პანდემიის ფონზე, ну აი ეს ხო უბრალოდ აი ეს თქვა ცალსახად ტყუილია. რატომ მიმართავენ ამ გზას თქვენი ოპონენტები, რატომ გადადის ესე დესტრუქციულ რეჟიმში, როდესაც მაგალითად არსებობს სხვა გამოცდილებაც, აი ჩვენ ვადევნებდით რაღაც პერიოდის წინ იგივე საზოგადოებრივი უსაფრთხოების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანას და იქ იყო რაღაცა შესწორებები, წინადადებები გამოითქვა, შენიშვნები და მოსმენების ფონზე ამ თავდაპირველ ტექსტში, ინიციატივაში შევიდა გარკვეული ცვლილებები. რატომ არ შეიძლება რომ ეს კრიტიკა იყოს კონსტრუქციული და არ იყოს მithumetes დესტრუქციული ისეთ საკითხში, რომ სადაც უბრალოდ ეს თქვა გამორიცხულია, რომ რაღაცნაირად ხელისუფლების პოზიციას მოუძებნო ხარვეს. იცით, მე არ მაქვს ნაციონალურ მოძრაობაზე ესეთი წარმოდგენა, რომ ისინი როდესმე კონსტრუქციულები გახდებიან, იმიტომ რომ პირიქით დესტრუქცია, ეს რადიკალიზმი, ეს მათი დამახასიათებელია, ხო და არ ამგონია რომ როდესმე ეს პოლიტიკური ჯგუფი შეიცვალოს. მაგრამ დღეს კიდევ აი მეორე უკვე ევროპული საქართველოს ფრაქციის წარმომადგენლებისგან რა ვიხილეთ, რომ ანუ უკიდურესი პოპულიზმი და დემაგოგია, ხო, აი რაც მათ ასე ვთქვათ განცხადებებში ჩანს. ანუ რაზე ვსაუბრობ, რომ უყურეთ, მათ წარმოადგინეს ეგრეთ წოდებული პროგრამა მათი ეკონომიკური, ასე ვთქვათ, რაღაც განვითარების და რეფორმების, რომლის მიხედვითაც პრემიერმა ციფრებით დეტალურად განუმარტა მათ, რომ ის დანაპირები, რასაც ისინი პირდებიან მოსახლეობას, ხო? ანუ საუბარი არის გარკვეული გადასახადებების გაუქმებაზე, ხელფასების დარიგებაზე და ასე შემდგომ. ამ დაპირებების ფასი არის 6 მილიარდზე მეტი. წარმოიდგინეთ. კი, პრემიერმა თქვა, რომ თქვენი ინიციატივები, აი მე ჩავიწერე, თქვენი ინიციატივები 4.2 მილიარდი ღირს, ხოლო მთლიანად თუ გავითვალისწინებთ, თქვა ხელფასების მატებას 50%-ას, მთლიანად ეს ბიუჯეტისთვის ნიშნავს 6.1 მილიარდ ლარს. მაშინ როდესაც ბიუჯეტი გვაქვს მთლიანად 13 მილიარდი. ანუ
აი ამ საპასუხო რეპლიკაზე რაც პრემიერმა თქვა, მივიღეთ იგივე კითხვა, ესე ვთქვათ, რომ აი საპენსიო ფონდი და ამ თანხის დახარჯვა. ანუ როგორ პასუხობენ თვითონ ამას და ანუ ეს პარლამენტში საერთოდ რა პერსპექტივა გააჩნია აი ამ ტიპის დებატს? იცით, ამაზეც ძალიან დეტალურად უპასუხა და დეტალურად ისაუბრა პრემიერმა, მათ შორის საპენსიო ფონდთან დაკავშირებულ საკითხზე, ხო? ეს უნიშნელოვანესი რეფორმა, რომელიც ჩვენ გავატარეთ, აი ამის ჩამოშლა უნდა, ანუ ეს გარანტია პენსიონერებისთვის, ხანდაზმული ადამიანებისთვის, რომ მათ ექნებათ კარგი საპენსიო ანაზღაურება, როდესაც შესაბამისი ასაკი მოუწევთ, ხო? ეს ცალკე თემაა, მაგრამ რა არის ისეთ მთელი მათი აი ეს ესე ვთქვათ პოლიტიკა მიმართული არის პოპულიზმზე და დემაგოგიაზე. რაც არის ამ პირობებში ახლა ჩვენ ვიმყოფებით, პანდემია არ დასრულებულა, ხო? კიდევ ამ ეტაპზე ვართ და აქედან გამოსვლის პროცესში ვართ და ისე როგორც აქამდე ვიყავით ერთ-ერთი სამაგალითო ქვეყანა, ბუნებრივია შემდეგ ეტაპზეც უნდა ვიყოთ ერთ-ერთი სამაგალითო ქვეყანა. ჩვენ ეს განაცხადი გვაქვს, ხო? ჩვენ ეს პრეტენზია გვაქვს და აი ამ პირობებში მით უმეტეს, როდესაც ესე პოპულიზმს და ესე დემაგოგიას და ეს რეალურად ეს არის მოტყუილება, ხო? საზოგადოების, როდესაც ისეთ რამეს პირდები, რომელიც არარეალისტურია, შეუძლებელია. ის დაპირებები, აი რაც თქვენ თქვით 6 მილიარდ 100 მილიონში რომ გამოიხატება, ეს რომ შესრულდეს თეორიულად ვიზახი, ეს ნიშნავს იმას, რომ რამოდენიმე თვეში ჩვენ მივიღებდით ფინანსურ კოლაპსს, საბიუჯეტო, სოციალურ კოლაპსს და ფაქტობრივად ჩამოიქცეოდა აი ერთი მარტივი კითხვა მაქვს, თქვა დაუჯერეთ, გახსენით და მიეცით ეს საპენსიო რეფორმა პრაქტიკულად ჩავაგდეთ, ეს აკუმულებული თანხა დავარიგეთ მთლიანად და მოვიდა წლის ბოლო, მოვიდა ზამთარი და განმეორდა ეს ტალღა ისევ ამ ვირუსის და მოგვიწია ისევ დახურვა და შესაბამისად გავართ იგივე საჭიროების წინაშე, მით უმეტეს არავინ არ იცის რა ხდება ხვალზე და კიდევ რა ტიპის პანდემიები გველოდება. მაშინ რა ვშვებით და რა არის მათი რეცეპტი ამ შემთხვევაში? ხო, ეს საქმეც მაგაშია, რომ ისინი მხოლოდ რაღაც პოპულისტურ დაპირებებს გასცემენ და პოპულისტურ ენაზე საუბრებიან მოსახლეობას და ამის იქით არაფერი არ დგას. აი, კონკრეტული საგნობრივი შინაარსიანი საუბარი მათი მხრიდან არ ყოფილა არც დღეს და ვერც იქნებოდა, ხო, იმიტომ რომ როდესაც აბსურდს ამტკიცებ, ხო, იმ აბსურდის უკან არანაირი არგუმენტი სერიოზული არ შეიძლება გქონდეს. მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც პრემიერი ძალიან გასაგებად, ძალიან არგუმენტირებულად ნებისმიერ ადამიანს, რომ თუნდაც ფინანსური, ესე ვთქვათ, ცოდნა არ ქონდეს, ხო? ძალიან მარტივად მიხვდები, ვინ არის მართალი და ვინ ტყუილი, ვინ გატყუილებს, ვინ ატყუილებს საზოგადოებას და ვინ სიმართლეს ეუნება. ეს სიმართლე, რა თქმა უნდა, ეს ტყუილი არის პოპულისტური, სიმართლე შეიძლება არ იყოს ყოველთვის მარტივი მისაღები, მაგრამ სიმართლე გასაგებია ბატონო გიორგი და მე ვფიქრობ, რომ სწორედ ის რომ დღეს უწევს ხელისუფლებისგან სიმართლის მოსმენა, უწევთ რეალურად რიცხვების მოსმენა და იმ პოზიციების, რითაც ხელისუფლება ამ კრიზისს თავი გაართვა და როდესაც ეს ხდება სწორედ არჩევნების წინ, ჩემი აზრით, ამით შეიძლება მხოლოდ აიხსნას ის აგრესია და გაღიზიანება, რაც ოპონენტების მხრიდან ნახეთ. მადლობა ჩართვისთვის, ჩვენ ცოტა დრო დაგვჭირდა და კიდევ სტუმარი გველოდება. ჩვენ გადმოვინაცვლებთ დღის ქრონიკის ეთერში. ანდრია, მოგესალმები. ჩვენ უკვე მთელი კვირის განმავლობაში პრაქტიკულად ვნახეთ სამთავრობო გუნდის 2 ვიზიტი პარლამენტში, რომელიც თავიდან პრემიერ-მინისტრმა თავად ითხოვა, მანამდე რამდენი რაღაც გარკვეული პერიოდით ადრე, რომ ის შემაჯამებელი ანგარიშით მისულიყო. ჩვენ ამ ფონზე ვნახეთ დებატებიც, ოპოზიციის კითხვებიც და პასუხებიც, ანუ ერთის მხრივ ჩვენ საშუალება მოგვეცა, რომ სამთავრობო გუნდს წარედგინა ანგარიში და შეეჯამებინა ის გაწეული სამუშაო, რაც ბოლო 2-3 თვის მანძილზე გააკეთა საქართველოს ხელისუფლებამ და ამავე დროს მოგვესმინა ის კრიტიკა და კითხვები, თუ რა ხარვეზები ჰქონდა მათ მუშაობას. რა შთაბეჭდილება დაგჭა ერთი ამაზე რომ ვისაუბროთ და შემდეგ უკვე იმ ეკონომიკურ ინიციატივებზე და გეგმებზე, რომელიც ხელისუფლებამ წარმოადგინა. კი ბატონო, მოდით ესე ვთქვათ, პრემიერ-მინისტრის ანგარიში კორონავირუსთან დაკავშირებით იყო იმდენად ყოვლისმომცველი, იმდენად დეტალური და იმდენად გამართული, რომ ამას ოპოზიციას არ მეულოდა მე მგონი და შესაბამისად დაიწყეს უაზრო, უსაგნო, ზედაპირული და გაუაზრებელი კრიტიკა, მათ შორის ტყუილებსაც არიდებოდნენ და ძირითადად უფრო ტყუილებზე იყო აგებული მთელი მათი გამოსვლები და უბრალოდ ნოკდაუნში აღმოჩნდა ოპოზიცია პრემიერ-მინისტრის გამოსვლის შემდეგ. რაც შეეხება უშუალოდ ანგარიშს, აქ ძალიან მნიშვნელოვანი და ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ყურადსაღები იყო ის, რომ პრემიერმა
ერთი და იმავე წარმატებით ისაუბრა დიამეტრალურად განსხვავებულ საკითხებზე. იქნებოდა ეს ეკონომიკა, საზოგადოებრივი უსაფრთხოება, ჯანდაცვა თუ ასე შემდეგ. ანუ აქედან დასკვნის სახით შეგვიძლია გამოვიტანოთ, რომ პრემიერი თვითონ ყველა დეტალში, ყველა წვრილმანში იყო ჩართული და მათ შორის ყველა ნაბიჯი და ყველა ასე ვთქვათ ღონისძიება, რომელიც გატარდა პანდემიასთან ბრძოლის პროცესში, იყო კარგად დაწონილი და შეფასებული და არა ისე. მუშაობდა ანტიკრიზისული საბჭო, რომელსაც შეიძლება ითქვას პრაქტიკულად ყოველდღე ჰქონდა შეხვედრა და ანუ ყველა ეს საკითხი. კი, ანუ ამაში არის განსხვავება მინდა მაყურებლისთვის თქვა, რომ ერთი მხრივ სახეზე გვაქვს ხელისუფლება, რომელიც ყველა წვრილმანში და ყველა დეტალში არის ჩასული და ისე იღებს გადაწყვეტილებებს პანდემიასთან ბრძოლის კუთხით და შესაბამისად დასაბუთებული არის მათი ნებისმიერი გადაწყვეტილება თუ ნაბიჯი და მეორე მხრივ საზოგადოებამ ნახა ოპოზიცია, რომელიც მხოლოდ ზედაპირული, გაუაზრებელი და ხშირ შემთხვევაში უსაგნო ინიციატივებით გამოვიდა, რომლის მიღმაც არ იდგა კონკრეტული ანალიზი თუ რას გამოიწვევდა ესა თუ ის ინიციატივა. აი მაგალითად საპენსიო ფონდის გახსნის შესახებ და სხვა ბევრი ინიციატივა, რომელიც გაჟღერდა, ბევრი არა, სულ ორი ინიციატივა იყო ასეთი, ერთი იყო საპენსიო ფონდის გახსნა, რომელიც არის ჩემი აზრით სულელური და მეორე მხრივ მავნებლური ინიციატივა და მეორე იყო რომ ფული ავიღოთ ბიუჯეტიდან და ყველას მთელ მოსახლეობას დაურიგოთ. ანუ ამის უკან არც ერთი ინიციატივა, სხვა ინიციატივები არ დაგვინგრეს აწმყო დღეს არსებული ფინანსური სისტემა და რომ დაინგრეს მოვალი, ანუ რაც მოვალზეა გაკეთებული. აი ნახეთ როგორი ვითარება არის. საპენსიო ფონდთან დაკავშირებით ოპოზიციის წარმომადგენლებს დააკვირდებოდით ამობდნენ შემდეგ რამეს, რომ საპენსიო ფონდიო რო იწყებოდაო ეს რეფორმაო, თქვენ ყოველთვის იძახდით რომ ეს იყო შავი დღისთვის გადანახული ფულიო და შესაბამისად დღეს გახსენეთ, იმიტომ რომ დღეს არის შავი დღეო. არავის არასდროს არ უთქვამს რომ ეს არის შავი დღისთვის განკუთვნილი ფული, ყოველთვის იძახდა რეფორმის საფუძვლებში რომ ეს იყო ღირსეული სიბერისთვის განკუთვნილი თანხა. და შესაბამისად საპენსიო ფონდის მთლიანი შინაარსი იმას ეფუძნება, რომ ეს არის გრძელვადიანი ფული, რომელიც უნდა გაიხსნას მაშინ, როდესაც ამის დრო მოვა და არავით არის შავი დღეები და არაფერი არ არის. 20-30 წლის შემდეგ 10-20. ხო, მესმის. ანუ ის ასაკის ადამიანებისთვის, რომლებიც დღეს კიდე 20-30 წელი გააშნიათ სამუშაო მომავალი. ხო, ამაზე არის საუბარი. და თორე არსებული პენსია ჩვენ გქონდა ამაზე გადაცემა, სადაც 720-ზე ცოტა მეტი პენსიონერია, 1000 პენსიონერია, რომელიც ახლა იღებს, მაგრამ მათი პენსიების სხვათა შორის ახლა მიიღეს საპენსიო კანონში ცვლილება, რითაც ის უკვე უზრუნველყოფილია, რომ სხვა პარამეტრები უნდა დაზუსტდეს და მუდმივად გაიზრდება მათი პენსია, მაგრამ ეს არის ცალკე კომპონენტი. ხო, ინდექსაცია მოხდა, მაგრამ მეორეს მხრივ უკვე სხვა ადამიანების, რომელიც მომავალში გახდებიან პენსიონერები, მათთვის არის უკვე უკეთესი სისტემა. ანუ აი ამის თქმა მინდა, რომ არანაირი შავ დღეზე იქ საუბარი არ ყოფილა, როდესაც როგორც ამას ოპოზიციას ანუ გამოიწვია ჩვენ არ უნდა ვიყოთ სახელმწიფო, რომელსაც აქვს გრძელვადიანი მიზნები და გარანტიები. მე კიდე გამახსენდა ერთი არგუმენტი, ისინი ამბობდნენ, რომ ჩვენ გვაქვს ცუდი გამოცდილება, მაგალითად საბჭოთა კავშირი დაინგრა, ხალხმა დაკარგა ანაბრები, მე სხვა რამეც მახსოვს, რომ მე მოხდა პრივატიზაცია, დაარიგდა ვაუჩერები და ეს ქონება გაიფანტა. როდესაც ბატონი გიგა ბოკერია ამბობდა, რომ ხალხმა უკეთესად იცის, მას ძალიან კარგად უნდა ახსოვდეს, რომ ხალხმა უკეთესად რა იცოდა იმ დროს, როდესაც ჩატარდა ისეთი რეფორმა, ვითომ სამართლიანი საბჭოთა კავშირის ლამის მთელ მოსახლეობას გადაუნაწილეს, ვითომ ქონება და ბოლოს ეს ქონება აღმოჩნდა აბსოლუტურად ველური კაპიტალიზმის პირობებში. ერთეული ადამიანების ხელში. ხო, ერთეული ადამიანების ხელში ან ათეული ადამიანების ხელში ეს ქონება გაიფანტა და შემდეგ სხვანაირად მოხდა, ხო, მისი საბაზრო ეკონომიკის პირობებზე მორგება. გარდა ამისა, აი კიდე რომ გავაგზავნო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რომელსაც არავინ არ ამბობს. წარმოიდგინეთ, რას გვთავაზობს ეს ხალხი აი ამ საპენსიო ფონდი რომ ამოვწუროთ ბოლომდე, დღეს, როდესაც ეკონომიკას ყველაზე მეტად უჭირს, დღეს, როდესაც არის კრიტიკული ვითარება ეკონომიკის თვალსაზრისით. ეს თლიანი საპენსიო ანგარიშებზე, რაც არის თანხა, არის განთავსებული ბანკებში და შესაბამისად დღეს ეს ფული ტრიალებს ეკონომიკაში. ეს ადამიანები გვთავაზობენ, რომ ეკონომიკიდან ამოვიღოთ ახლა ეს ფული და ისედაც რთულ ვითარებაში არსებული ეკონომიკა კიდევ უფრო რთულ ვითარებაში შევიყვანოთ. ეს ხო, წარმოუდგენელი მავნებლობა არის და წარმოუდგენელი სისულელი არის ამის გაკეთება. და ამაზე მინდოდა აქცენტის გაკეთება, რომ სწორედ აქეთ არის ესეთი ოპოზიცია, რომელიც სიღრმისეულად არაფასებს იმ ნაბიჯებს, ან იმ ინიციატივებს, რომელსაც ისინი აკეთებენ. ამოვიღოთ მაინც ანუ დახმარების სახით თუ გასცემ, ეს უბრალოდ ვაჭრობაში მოხმარებაში გადავა ეს. ხო, მაგრამ ერთის მხრივ აკრიტიკო ეს ნაწილი და ანუ მოითხოვდა რომ მოდი ხალხს ფული დაურიგოთ, უხეშად რო თქვა. მაგრამ მეორეს მხრივ მექანიზმი, რომელიც მიმართულია სექტორის გადასარჩენად და ირიბად დასაქმებულების
ეს თქვა შესანარჩუნებლად, ანუ ჩვენ ხელისუფლება ცდილობს რომ შეინარჩუნოს სექტორები, სადაც ადამიანები იქნებიან დასაქმებული, აიღებენ ძირითადი სექტორები. და ეს ჩანაცვლდეს ოპოზიციის გეგმით, რომელიც გულისხმობს რომ ფულის უბრალოდ დარიგებას. იმიტომ რომ დეველოპერული სექტორის ახსნა და мотиваცია სწორედ ეს იყო, ხო? იმიტომ რომ ეს სექტორი მოიცავს მუშაკოს რაღაც 13% და არის 10,000 ადამიანი ჩართული. აი ხა დეველოპერული სექტორის შემთხვევაში ორი საკითხი გვაქვს. პირველი, ერთი ის არის რომ მშენებლობის სექტორი არის უმნიშვნელოვანესი ქართული ეკონომიკის დაახლოებით 10%-ის ფარგლებში არის მთლიან შედარებებში და თუ დაუშვათ ტურიზმის განვითარების სტრატეგია და ანტიკრიზისული გეგმა არ გააკრიტიკეს, ასევე არ უნდა გაეკრიტიკებინათ დეველოპერული სექტორის ანტიკრიზისული გეგმა, ხო? ანუ შეუსაბამო არის თუ ტურიზმი მნიშვნელოვანია, ზუსტად იგივე მნიშვნელობის არის სამშენებლო სექტორის, ხო? და გარდა ამისა, ის დასაქმებული ადამიანების რაოდენობა და მომიჯნავე დარგები, რომელიც დაკავშირებული არის უშუალოდ მშენებლობასთან, მათ ჭირდებათ დღეს დახმარება, რომ ეს სექტორი არ ჩამოიშალოს და მეორე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. აქ ხდება იპოთეკური სესხების სტიმულირება სწორედ იმ სუბსიდირებით, რომელიც შემოგთავაზა ხელისუფლებამ და ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი არის საბანკო სექტორზე ასევე ხელშეწყობა. დღეს საბანკო სექტორში მთლიანი სესხების დაახლოებით 22% მოდის იპოთეკურ დაკრედიტებაზე. შესაბამისად, მნიშვნელოვანი არის რომ ეს გაგრძელდეს და ფინანსური სტაბილურობის კონტექსტში კერძო კომერციული ბანკების სტაბილურობა იყოს შენარჩუნებული და მათ შეძლონ შესაბამისად თუ გაჩნდება სტიმული იმისათვის რომ ადამიანებმა ამ კრიზისის მიუხედავად განაგრძონ აი 4%-იანი სტიმულირებით გაჩნდება სტიმული რომ აიღონ ისევ სესხები ეს ნიშნავს რომ უნდა მიაკითხონ ბანკს და ბანკი სწორედ აი რა თანხაც ახსნეს შენ რო თქვა იგივე საპენსიო თანხები განთავსებულია ბანკებში ამას უკვე სწორად მიმართავენ ეკონომიკაში. მადლობა ანდრია. ჩვენი გადაცემა დღეს დასრულებულია. ჩვენ ეთერში დავბრუნდებით ორშაბათს 5 საათიანი ქრონიკის შემდეგ. ნახვამდის.